საქართველოს მთავრობის დადგენილებით დამტკიცებული ხორბლის იმპორტის სუბსიდირების სახელმწიფო პროგრამის განხორციელებაზე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 2020 წლის ბიუჯეტიდან 5 200 000 ლარი გამოყო. ეს პროგრამა გულისხმობს თითქმისათვის ფქვილის ფასის სუბსიდირებას ხორბლის ნაწილში. მისი მიზანია, რომ შეიქმნას, აი, მომავალი ორი თვე, ეს არის აპრილი პრაქტიკულად, რომელიც თავდება და მაისი, საქართველოს შემოვიდეს დამატებითი რაოდენობები ხორბლის, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყნისათვის უსაფრთხო ორთვიანი პერიოდის გადალახვას. უსაფრთხოში იგულისხმება, რომ არ გაიზრდება ხორბლის ფასი, შესაბამისად არ გაიზრდება ფქვილის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, პურის. ეს არის ამ პროგრამის ძირითადი ეს თქვენ მიზანი, ბენეფიციარები იქნებიან თავად თქვილები, ხოლო ჩვენი კომპანია შეფასებების მართვის ტერმინალი ჩაერთვება როგორც ხორბლის მიმწოდებელი და არა როგორც პროგრამის მონაწილე თავად. ჩვენ გარედან ვიქნებით, ჩვენ ვიქნებით კომპანია, რომელიც ბაზარს ამ თქვილებს შეთავაზებს და სასუბსიდირებელი ხორბლის ოდენობებს.